Merhabita Paula Duxeri Sadeli Satvi Sisata Dagoel Tatsbindata Shegwitz Kalmes Dagwas Kholmes Chwe Vitar Sasaki Erkharda Kasmokware სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი არს და იყოს თქვენ უწმინდესობა და უნეტარესობა ეს არის განცხადება წმინდისა სამებისა იორდანეს შინა ნათელს იღებს ძე ღვთისა Упали чени Иесу Христе. Сули цминда сахита тредисата карда мовида маззеда. Да исмис хва мамиса шен хар зе чеми сакварели шен сатно гихал. Ай амитом ამ დღესასწაულს ეწოდება განცხადება ღვთისა წმინდა სამება ქვეყანას გამოეცხადა და განსწვიდა მთელი ბუნება მიწიერი ქვეყნიერი ადამიანი დღეს მთელი ქვეყანა განიწმინდება ხილული და უხილავი მტერი დათრგუნულია და ბედნიერია ის ადამიანი რომელიც დღეს გააღებს თავის გულის კარს და წმინდა სამება მამა ძე და სული წმინდა შევა მის გულში და ყოფს სერობას ყოველი ადამიანის გული უნდა გახდეს სავანე წმინდისა სამებისა და აი დღეს ჩვენ უნდა ვიგრძნოთ ჩვენი უღირსებას ჩვენ უნდა დავინახოთ ჩვენი სული ჩვენი გული ჩვენი გონება დავინახოთ ჩვენი უძლურება და ვთხოვოთ უფალსა უფალო შენი ვარ მაცხოვნე მე ცოდვილი ვარ მაგრამ მაცხოვნე მე და აი დღეს ყოველი ჩვენთაგანი განიწმინდება ნაკურთხი წყლით აი აზმით აი აზმა ეს არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს სიწმინდეს ეს სიწმინდე უნდა იყოს ყოველი ადამიანის სახლში გუშინდელი დღე წინა დღე ნათლი ზღებისა და დღევანდელ დღეს ეკურთხება დიდი აიაზმა წელიწადში ორჯერ ხდება ნათლი ზღებას და წინა დღეს და ეს წმინდა წყალი გამოულეველი უნდა ქონდეთ თქვენ მთელ საქართველოს და ყოველ დღე პატარ-პატარა უნდა
დალიოთ დაასხუროთ ხედი სახლი კარი ეზო შვილები ამას აქვს უდიდესი ძალა უდიდესი მადლი ღვთისა აი ამიტომ ესადეთ რომ რაც შეიძლება ბევრი ჰქონდეთ ეს წმინდა წყალი და თუ გამოგელევათ დაუმატეთ სუფთა წყალი და იგივე წყალი იქნება განწმედილი დღეს განწმინდება ყოველი ადამიანი განწმინდება ჩვენი გული ჩვენი გონება ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენს გარშემო მრავალი ადამიანი არის სუფთა გონებით წმინდა გონებით და ბოროტი გონებით მრავალი ადამიანი შემოდის თქვენ სახლებში და მათ მოხვება ბოროტი სული აი ამიტომ ყოველ წელიწადს ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა აკურთხებინო თქვენი სახლი თქვენი კარმიდამო თქვენი შვილები თქვენი ოჯახი და ეს დაგიცავთ თქვენ ხილული და უხილავი მტრებისაგან დიდხარ შენ უფალო და საყვირელ არიან საქმენი შენი ეს არის უდიდესი სასწაული ამას ვერ ახსნის ვერავითარი კაცის გონება როგორ ეკურთხება სული წმინდა გადმოდის მადლი სულისა წმინდისა გადმოდის ამ წყალზე და განიწმინდება მთელი მსოფლიო ღმერთმა დაგლოცოთ ღმერთმა ძალა მოხსეთ ღმერთმა გაშოროთ ბოროტი და თქვენ სახლებში და თქვენს გულში სუფევდეს მადლი ყოვლადწმინდისა სამებისა კურთხება უფლისა თქვენზე და მისითა მადლითა და გასმოყვარებითა ყოვლადვე აზრა მარადის და უხუნითი უხუნისამდე ამინ შეთან არს ღმერთი მის მაუწმინდესობამ და უნეტარესობამ დიდება და მადლობა უფალს რომ ღირსი გავხდით ამ დიდი სიწმინდისა